გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროგრამა. ხუთწუთიან გამოშვებას დღეს მე, მაია ქვარცხავა წავიღვან. Ორშაბათს ნიუ-იორკში დაბრუნდა გაეროს უმაღლესი ოფიციალური პირი ჰუმანიტარულ საკითხებში მარტინ გრიფიცი. ის მისიით რუსეთში და უკრაინაში იმყოფებოდა. We don't really know the numbers of the people still caught. Griffiths თქმით შეუძლებელია ამ ეტაპზე ზუსტი მონაცემების ცოდნა თუ რამდენი ადამიანი გავიდა უკრაინის ქალაქ მარიუპოლიდან და რამდენი რჩება იქ. შესაბამისად ჰუმანიტარული საჭიროების განსაზღვრაც რთულია. Gairos generaluri mdivnis moadgile humanitarul sakitxebshi aghnishnavs rom khareebi mshvidobiani derepnebis sheknaze akamde vertan khdebian da brals gamudmebit ertmanets uqeneben imis miukhedavad rom organizatsia tsiteli jvari qovel dghiurad mushaobs amaze da mattan shetakhmebas tsdilobs When the battle is over, ბრძოლები რომ დასრულდება და როცა შევძლებთ დარჩენილი ხალხის უსაფრთხო ადგილზე გადაყვანას, მგონია რომ მარიუპოლი შოკის მომგვრელი ქალაქი იქნება, ამბობს ის. Griffiths ფიქრობს, რომ თურქეთის ძლიერი ძალისხმევის მიუხედავად, რუსეთს და უკრაინას შორის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება უახლოეს მომავალში სულ ცოტა რამდენიმე კვირა არ შედგება. თუმცა ის ოპტიმიზმს მაინც ინარჩუნებს, რადგან მისი თქმით სიტუაცია ბოლომდე უიმედო არ არის. When atrocities happen, you can't just keep on going on business as usual. მართალია ცხოვრების ძველებურად გაგრძელება შეუძლებელია, როცა განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილ დანაშაულებათა წინაშე აღმოჩნდები, მაგრამ რაღაც მომენტში უნდა შეძლო მოლაპარაკების მაგიდასთან დაბრუნება და რაც უფრო მალე მოხდება, ეს მით უკეთესი, ამბობს ის. Martin Griffiths-ი გაეროს პირველი უმაღლესი ოფიციალური პირია, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური მდივნის დავალებით უკრაინის ქალაქ ბუჩაში ჩავიდა. მანამდე კი ის მოსკოვში იმყოფებოდა და რუსეთის მთავრობის წევრებს შეხვდა. Griffiths-მა მხარეებთან უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევაზე და ჰუმანიტარული დერეფნების გახსნის აუცილებლობაზე ისაუბრა. Შვედეთის და ფინეთის შეერაღებული ძალები ახლახან ნატოს ორკვირიან წვრთნებში მონაწილეობდნენ. ცივი პასუხი 2022. წვრთნებში ევროპის და ჩრდილოეთ ამერიკის 27 ქვეყნის 30,000-მა ჯარისკაცმა მიიღო მონაწილეობა. Ალიანსი აცხადებს, რომ სამხედრო წვრთნა არ უკავშირდება რუსეთის არაპროვოცირებულ და გაუმართლებელ შეჭრას უკრაინაში. ის ნორვეგიაში ყოველ მეორე წელს იმართება და ცივ არქტიკულ კლიმატში ნატოს ძალების თავდაცვის და ბრძოლის უნარს ამოწმებს. ჟურნალისტის კითხვას, თუ დაიცავს ნეიტრალიტეტი შვედეთს რუსეთის აგრესიისგან, შვედი მაიორი სკეპტიკურად პასუხობს. You can't for a second I accept it. ერთი წამითაც არ შეიძლება ამის დაშვება. გულუბრყვილობაც კი იქნებოდა გვეფიქრა, რომ საფრთხე არ არსებობს. მაიორის თქმით, ვითარება შეიცვალა და შვედეთს ადაპტირება უწევს. The security situation in whole Europe has changed. უსაფრთხოების მხრივ ვითარება მთელს ევროპაში შეიცვალა. ახლა ამის გათავისება და ადაპტაცია უნდა მოხდეს. 28 მარტს ფინეთის პრეზიდენტი საული ნინისტო ნატოს გენერალურ მდივან იენს სტოლტენბერგს ესაუბრა და ალიანსში გაწევრიანების პროცედურაზე ინფორმაცია გამოითხოვა. ამის შემდეგ ფინეთმა კონსულტაციები ალიანსის თითქმის 30-ვე წევრის სახელმწიფოს ლიდერთან გამართა. ახლა კი საკითხის დაყენებას პარლამენტში გეგმავს. ფინეთი შვედეთთან შედარებით რთულ ვითარებაშია. მას რუსეთთან 1300 კილომეტრიანი საზღვარი აქვს. ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში შესვლას დღეს მხარს ფინელების 62% უჭერს. უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ნატოს წევრობის საკითხი ნეიტრალურ შვედეთშიც პოპულარული ხდება. ბოლო საზოგადოებრივი გამოკითხების მიხედვით, ალიანსის წევრობას შვედების 59% ემხრობა. იმ შემთხვევაში თუ მასში ფინეთიც გაწევრიანდა. ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ნორვეგიაში გამართულ წვრთნებზე ხაზგასმით აღნიშნა, რომ ალიანს ფინეთზე და შვედეთზე უფრო ახლო პარტნიორი არ ყავს. მაგრამ შვედეთი და ფინეთი ახლო პარტნიორები არიან, მათი უსაფრთხოება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ნატოს უსაფრთხოების სრული გარანტიის მიცემა ჩვენ მხოლოდ ნატოს მოკავშირეებისთვის შეგვიძლია. ალიანსმა გაზარდა პარტნიორობა ამ ორ ქვეყანასთან, რომელთაც ჯამში სულ 16 მილიონიანი მოსახლეობა ჰყავთ. სტოლტენბერგმა მარტში თქვა, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის თაობაზე ნატო ინფორმაციას ფინეთს და შვედეთს სრულად გაუზიარებს. რუსეთის აგრესიის ფონზე ალიანსის ხდომებს ორივე ქვეყანა რეგულარულად ესწრება. ბოლო დღეებში გაკეთებულ განცხადებებში სტოლტენბერგმა რამდენჯერმე აღნიშნა, რომ სურვილის შემთხვევაში შვედეთის და ფინეთის მიღება შესაძლოა დაჩქარებულად მოხდეს.
Ბოლო თვეებსა და კვირებში ახლო კონტაქტი მქონდა შვედეთის და ფინეთის პოლიტიკურ ლიდერებთან. მოველი, რომ მათ გაწევრიანებას 30-ვე მოკავშირე მიესალმება და ასევე ვიპოვით გზებს, რომ გავითვალისწინოთ მათი შეშფოთებები. რაც შესაძლოა ეხებოდეს გარდამავალ პერიოდს, განაცხადის შეტანიდან მისრულ რატიფიკაციამდე. შეშფოთებებში სტოლტენბერგი გულისხმობს რუსეთის შესაძლო შურისძიებას, მანამ სანამ ევროპული წყვილი ნატოში წევრობას და შესაბამისად ალიანსისგან სრულ დაცვას მიიღებს. მოსკოვმა რამდენჯერმე გააფრთხილა ფინეთი და შვედეთი, რომ ნატოში მათ გაწევრიანებას შედეგები მოხვდება. Სულ ეს იყო დღეს. მე მაია ქვარცხალ ვარ და თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროგრამას. სხვა საინტერესო სიახლეების გასაცნობად შემოგვერთით ამერიკის ხმის ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikishma.com, ასევე ჩვენს სოციალურ გვერდებზე Facebook-ის, Instagram-ის და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. დროებით.